რეპერი ყვავი ფოთიდან ჩამოვიდა. აუ კამერაზე. მისი ტანსაცმლი და აქსესუარები თუ ვიმსჯელებ, ძნელი მისახვედრი არ არის რა თემაზე გარემავს. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხართ? I'm fine. How are you? გერგაიე ხო? რა ვიცი, ისეთი ცოტა ისეთი იყავი. ნერვიულობ თუ რატომ დადიხარ ახლა? ასაობ რა. აა და რა ქვია შენ რომ გასა? ყვავაძე ყვავი. ესე სპეციალურად გაქვს გაკეთებული თმაზე. კი. რა თმაზე თუ თავზე? თმაზე, თმაზე. სამი? ხო. არა, რა სპეს გიჟი ყვავ. რატატა. კაი, დავიწყოთ რა, დავიწყოთ. სად გეჩქარება, სად? მაწვება. საიდან ხარ? ფოთი. აა! და რას შეგვისმინეთ? რეპი. ოღონ ყავივით არიმღერო ძალიან გთხარ. ჰე, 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 ჰე. დაიწყე, დაიწყე, ვიდე. ვაუ! ხელები მაღლა! დაბოლდი. დამაბოლა. დედა, გაჩერდი, გეხვეწები ცოტა ხარი. რა გამაჩერებს, ქალო? ქალო არა. ქალის არ დაინ, არა, ქალი. ო, არა, მომ, არა, კაკა. შენ ხო, არა, დაიბცე. არა, ნუ აი მიმართა სადაც ქალო არ გინდა, თორე ვინმეს რომ მოსწონდი ქალო რო უთხრა აღარ მოეწორები და დაივიწყე. ქალური რჩევა და გაძლევ და გაითვალისწინე შენთვის კარგი. გავითვალისწინე. ხო. ხარტი ხარ და რიტმის გრძნობა და რეპში რაც საჭირო იყო, ჩემი აზრით ძალიან ძალიან კარგად გამოგდი. სუდი არ ხარ, ცოტა ცოტა მოუსვენარი ხარ უბრალოდ. ანრი, თქვი რამე. არ ვიცი, მე მგონი არა. მე ვამბობ კის. რა თქმა უნდა. ფანტაზია წინა მიმართვა ხო? არის სიამოვნო. არა, არა, მე დავფიქრი და ნუ ეხა მართალია ეს ბავში. ქალი ვარ. უბრალოდ ქალია. ქალი ხო? ხო, ქალი ვარ, აბარა. უბრალოდ არა, მომ ქალო არ მომეწონა, თორე ქალი, რა თქმა უნდა, ქალი ვარ და მომწონს. შენ მართალი ხარ. უბრალოდ ცოტა არ მომეწონა, ხო ხდები? უხეშად მომეჩვენა, თორე რა თქმა უნდა, ქალი ვარ და ეს ძალიან მომწონს. აა გიორგი, მე კიის გეტყვი. კი. მადლობა. აკამდე თუ ვინმე ჰქონდა ცოტათი მაინც ნაფიქრი ლეგალიზაციაზე არა და დეკრიმინალიზაციაზე მაინც მოსიწევის შე რომ გნახავდნენ გადაიფიქრებდნენ მე მგონი. მე ვამბობ არას. კარგად გზანდებოდეთ, მადლობთ. საფი. დამოვისწრა. ორი კი და ორი არა. დიდი ხმაურის და აურზაურის შემდეგ რეპერი ყვავი მიდის.
დააჭირე გამოწერის გილაკს და მოისმინეთ ჩემი შეფასებები. იქამდე ვიდრე მათზე ყველა ალაპარაკდება.